დღეს ვაქცინაციის ინტერსექტორული კომიტეტის ხდომა გამართება, სადაც განიხილავენ დაიწყება თუ არა საქართველოში მოქალაქეების აცრა ჩინური წარმოების ვაქცინით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ავტორიზაციამდე. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ განაცხადა. საქართველოს ჩინური წარმოების სინოფარმის ვაქცინა მას შემდეგ შეიძინა, რაც იგი აღიარა ევროკავშირის წევრი უნგრეთის მარეგულირებელმა სამსახურმა. სინოფარმის ვაქცინის 100,000 დოზა ქვეყანაში 3 აპრილს შემოვიდა. ამასთან ჩინეთი საქართველოს უსასყიდლოდ გადასცემს სინოვაკის ვაქცინებს.